მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ქინგსთერი. დღეს მოვედით რუსთავის პარკში, რომ განახოთ რა შეგვიძლია აქ გავაკეთოთ. აქ შეგვიძლია ბევრი რამე გავაკეთოთ ძალიან. არის გემები, ისტორიული ადგილები, აი ჩვენი რუსთავის პარკის ეს რუკა. საკმაოდ გრძელია, მინდა ვთქვა. აქ არის კაფეები, დასასვენებელი არეები და ასე შემდეგ რა. აი აქ ჩანჩქერიც არის აქ და ბევრი რამე. აგერ არის ნავები, აი გვინდა რომ დავჯდეთ და ვიკატავოთ რა. ჩვენ გვინდა რომ გაჩვენოთ რუსთავის ციხე და კიდევ მიტოვებული ზოოპარკი, იმიტომ რომ ყველაზე საინტერესო ალბათ ამ პარკში ეგ არის. აი რუსთავში აღმოჩენილი. აგერ ეს რაღაც ქოთანივით, აი მესამე მეოთხე საუკუნიდან არის საოცარი. ეს ალბათ ყველაზე უცნაურია, კალმის ჩასატყვები პენალი და კალამიო და ეს კიდევ აი პენალი. და ეს თვითონ მგონი კალამი რა. აი აგერ არის ჯვარი ლუსკუმა, რომ აღმოჩენილია მე-12 საუკუნეში, თუ აღმოჩენილია, ანუ დამზადებული რა. აი მეგობრებო, ესეთი ლამაზია ტბა. გემები არაა სამწუხაროდ ჯერ, მაგრამ მერე ალბათ იქნება. აგერ არის ფეხბურთის სტადიონი. აი ეს ჩვენი სკეიტ პარკი. კიდევ არის ქუჩა, სადაც ხევბურთი შეგეძლიათ ითამაშოთ. მეგობრებო, პურიც გვაქვს წამოღებული, თევზებს უნდა ვაჭამოთ ეხლა. მგონი არ არიან თევზები. არ არიან, საერთოდ. არ მოდიან, ცივია. აგერ მეგობრებო, სავარჯიშო ტრენაჟორები, რაღაც ჩამოსასრიალებლები. აგ ეს დასაჯდომები. დანო, მოდი. ხო. დავოჩვიდო. მეგობრებო, ამის გაკეთება ნამდვილად არ მინდა, მაგრამ რუსთავის პარკში ყველაფერი უნდა გამოცადო, ამიტომ მეგობრებო, აქ არ ვიცი რატო ავძვერი. და მე რუსთავის პარკზე რას ფიქრობ? კარგია თუ რა? მე საიდან უნდა ვიცოდი? ჯერჯერობით რაც მოგეწონა თუ რა? მე საიდან უნდა ვიცოდი? მეგობრებო, ეხლა გავეშულოთ რუსთავის ციხისკენ, გაჩვენებთ მიტოვებულ ზოოპარკს. აი ეხლა ესეთი გასართობებია, ბევრი. ეხლა წავალთ რუსთავის ციხისაკენ. დანები ჯერ არ მუშაობს, იმიტომ რომ ზამთარია. მეგობრებო, დანიელი დებილია, ჩიფსის მოსატანად გავუშვით და ქანაობს ტიპი. ჩვენმა პირველმა ვიდეომ 8 გამომწერი მოგვიმატა, რაც ახალი არხისთვის კარგია. რუსთავის პარკში არის ძალიან ძველი ხეები, თან ძალიან ბევრია. მთლიანი ბაღივით არის ეს ძველი ხეები აქ ჩარგული. ეს მეგობრებო, ასეთ უცნაურ რაღაცებს გადავატყვდით, არ ვიცი რა არის. თუ იცით თქვენ, დაწერეთ კომენტარებში. მეგობრებო, ესაა ძველი თეატრი, რომელიც აქ იყო. აი, ეს გადავიდეთ. მოვადექით რუსთავის ციხეს, ნახეთ რამხელაა. აი შედარებით დანიელის. აი იქეთ კიდევ უფრო გრძელია. და აი აქეთ ეხლა წავალთ და შიგნიდან გადავიღებთ. ნახეთ უბრალოდ რამხელაა. მოდი ეხლა მეც წავალ და ვნახოთ. პირველად არის მთლიანად აი აქ მოსული რა. ამიტომ ეხლა მოდი იქ შევიდეთ თვითონ შიგნით. ალბათ საინტერესო იქნება ძალიან. იმიტომ რომ აქ რო დავდივართ ხო, აქ რო დავდივართ ხოლმე, ძალიან ბევრი რამე გვაქვს ნაპოვნი, თეფშები და რაღაცები რა. ეხლა თუ ვიპოვეთ კიდე რამეს, მაგარი იქნება ძალიან. მეგობრებო, ძალიან ცუდი ამბავი გვაქვს აი აგენ გაკეტილია, იმიტომ რომ არქეოლოგიური გაფრენი მიმდინარეობს, ხო? აი რომ აქ ჩახურულია, ვერ შევალთ აქედან. და ნახოთ შიგით რა ხდება მაინც, იქნებ დავინახოთ. დიდად არაფერი არ ხდება, მაგრამ აი დაგანახებთ თქვენ. აი აქ დაბლა წერია რეები აქვს აქ აღმოჩენილი ყველაფერი. ეხლა მოდი ვკითხოთ ჩვენ კაი კაც დემეტრეს თუ როგორ რას ფიქრობს ამ ციხესიმაგრეზე, იმიტომ რომ ხმა არ ამოუღია. აქ იმედია არ ჩავარდებით, იმიტომ რომ ცოტა ცუდი ჩასასვლელია. დემეტრე, ვიცი ყურები მტკივა, მაგრამ აი ეხლა რას ფიქრობ რუსთავის ციხეზე? კარგია თუ ხო, არაფერს არ ვფიქრობ, გარდა კი. ყურები ტკივა დემეტრეს და პანიკაშია. მეგობრებო, მოდი ეხლა წავიდეთ ზოოპარკისკენ. ოღონდ მიტოვებულია, ანუ მართლა ზოოპარკი ეხლა არ არის. ეგ არ არის ზოოპარკი. ჩახდებოდი ამ ტყეში? აი აგერ არის ეს ერთი გალია, რომელიც არ ვიცი რა შეიძლებოდა აქ ყოფილიყო. მაგრამ აი იქ ვფიქრობ, რომ ან მაიმუნები, ან კიდევ არწივები ან რამე იქნებოდნენ. იმიტომ რომ ეგეთი ისინი აქვთ ხოლმე ამ ორ ცხოველებს. აქეთ უფრო მეტი გალიაა, აი თუ ხედავთ, რომელზეცაც მგონი აწერია რაღაცეები. რომ ვნახოთ რეები ყავდათ. აი აქ სულ სამი ცალი ესე ის არის გალია და აქ რა არის? აი მეგობრებო, აგერ მურა დათვიო. ესე იგი აქ ყავდათ მურა დათვები რა. ყველაფერი წერია მურა დათვის შესახებ და ეტყობა აქ იყო მურა დათვები. აი, შიგით შევალთ ეხლა გალიებში. აი კიდევ აქვთ ესეთი უცნაური მაიმუნის რაღაც, თითქოს მაიმუნის არის. და კიდევ არის რაღაც პატარა გალია. ხო. საკმაოდ პატარა ზოოპარკია, დიდი არ არის. აი აქ ბევრი ცხოველი ალბათ არ ყავდათ. ამიტომ მოდი ეხლა შევიდეთ ამ გალიებში, ვნახოთ შიგით რა ხდება. მეგობრებო, ეხლა შევალთ გალიებში. ნახავთ რა ხდება. აი აქ აქვს შესასვლელი. იმიტომ რომ ალბათ ის ქონდათ აქ მოვლენებს. იმედია შევეტევი, ეგაა მთავარი. და თავს არა ვგლიჯავ. ოპა, всё, მურა დათვი ვარ მეგობრებო. აქ ესე თვითონ რამე წყლის სასწალები ქონდათ ჩემი აზრით. აი აქ რაღაცა წერია გვამ. დემეტრე ჩემთან არის. 168 წერია, მეტი არაფერი. აქედან კიდევ აგერ უჩანს მთავარი. აი აქ რაღაც კიდე ნიშანი აქვს. აქ ეწერება ალბათ რამე რაც არა, სრულიად ცარიელი მეტალი არის რა. და აქ ესეთი ეს არის. აქაც სრულიად არაფერია. კაი. და ეხლა კიდე არის რამდენიმე გალია. მაგ გალიებში შევძურებით. აი აქ ალბათ სახლი იყო რაც უნდა ყოფილიყო აქ. ობა, ობა, მეგობრებო. ძალიან დაბალი ადგილია, ძლივ შევედი. აქ სახლი არის რა ალბათ. აი დემეტრე წავიდა. კაი, ანუ იქიდან ხალხი იყურებოდა ალბათ. და ეხლა მოდი გავიდეთ, განახებთ მე აი აქ მეორე გალიასაც. იმიტომ რომ ეგ გალია რაღაც ცოტა უცნაური გალია. შევიდეთ აქაც, მოდი. აი არ წერია საერთოდ რა ცხოველი იყო. კაი, მაინც შევიდეთ, მოდით. ესე შიგნიდან ესე გა? აბა. აქედან ესე. აი რა ბუნკერს გავს რა ეს ზოოპარკი იყო თუ საბრძოლო ბუნკერი იყო. ნიშნები არა აქ, მარტო ეს აქ ეს მურა დათვი. აი აქა. ატო აქაც გალია. ეტყობა აქაც გალია იყო. უკრაინა. გალიას გავს. უკრაინა. ხო, აი უკრაინა, საქართველო. კაი, არაფერი არ არის აქ დიდად. კაი, ეხა აი ეს გალია ვნახოთ, მოდით. შეიძლება ამას ეწეროს რამე, რაც არის. რას ფიქრობთ ეს ზოოპარკზე ეხა რო ცოტა მისტიურია, ხო? გარდაცვალებულია. მართალია, მართალია. გარდაცვალილი ზოოპარკია. კაი, ეხა ყველა შიგნით ის დაბლოკილია. ცხოველების გაქრე და რა მოხდა მერე? თავიდან თქო. გეგონება ცხოველების და ადამიანების გაქრე და რა მოუვა სამყაროს მერე. ზომბი აპოკალიფსს გავს. აი, აგერ ჩაბლოკილია. ანუ ვერ შევალთ, ვერ შევალთ. ხო აი. დემეტრე მეცადა. მაინც კი ავიდე და ვატე. იმედია შევალ, იმიტომ რომ ცოტა უცნაურად გამომიყურება. აქ შევედი, ხო. აქ არ ვიყავი შესული. აქ კი, აქ კარები. აი, აი, აქ ეხა აი ეს უფრო ჩიტების არის. შენ რას ფიქრობ? აი აქ არწივი ცხოვრობდა ჩემი აზრით. იქ უფრო მაიმუნი, ეს. ჩემი აზრით უფრო ღამურა. რა? ღამურა. ღამურა? შეხელე რატო? აქ დაჩნდებოდა მშვიდად და დაიძლიერდა ესე იგი. ფიქრობს რომ ღამურა შეიძლება ყოფილიყო. მე არწივი მგონია. და აქ კიდე არის რაღაც შესასვლელი ვით. კრებებია ეს რა. კაი, აქ მე მგონი ეს შეპროვლები არიან და ეყარებოდი. კიდევ რა, აი კარი აქ აქ. აქ აქ საკმაოდ პატარა ცხოველი ეყოლებოდათ, იმიტომ რომ პატარა გალიაა. დემეტრე გამო. მაგ მან და შეიძლება, მან და შეიძლება ასევე ვიდეოს ბოლოს გემებზეც დავჯექეთ, რომ გემები გამოჩნდა. ეს ერთი კადრი გადავიღეთ და ნახეთ ძალიან ბევრი ვიხვევი. მიდიან მთები მე ეს იყო ჩემი რუსთავის პარკის ვიდეო. დიდი იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ, იმიტომ რომ ცოტა უცნაური ვიდეო იყო. ამიტომ peace.